სავაჭრო პალატა პანდემიის დროს მცირე და საშუალო მეწარმეების მხარდამჭერისათვის რამდენიმე პროექტს ახორციელებს, მათ შორის კერძო სექტორის წარმომადგენლებს, აქვთ საშუალება, გვერდის, უფასო, დამზადებით, ისარგებლონ, ასევე პროექტის, ევროკავშირი ბიზნესისთვის მიზანია არის ხელი შეუწყოს მდგრად ეკონომიკურ განვითარებას. რა მიმდინარე საამაო და განხორციელებული პროექტები არის დღეს პორტფელში სავაჭრო-სამრეწველო პალატას თან მცირე და საშუალო ბიზნესისათვის? დეტალურად მაგდა ბოლოთაშვილთან განვიხილავთ სავაჭრო-სამრეწველო პალატის გენერალური დირექტორის მოადგილე გვერდდება საქმიანთა სეტაში. მაგდა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რამდენიმე პროექტი არის დღეს თქვენს პორტფელში, რომელიც პანდემიის პირობებში გამოჩენილ თავარ გამოწვევებს მცირე და საშუალო ბიზნესებისათვის საპასუხოდ შექმნით და შესთავაზეთ. მოდი დავიწყოთ ვებგვერდით. რას ეძღვნება, რას ეფუძნება და რა შეთავაზება და ვისთვის არის ის? მოგესალმებით, ანა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიესალმები თქვენს მაყურებელს. პანდემიის შედეგად დავიწყეთ მართალი ბრძანდებით რამდენიმე პროექტის განვითარება. მათ შორის იყო ელ-კომერციის ტრენინგები, რომლის ფარგლებშიც 600-მდე კომპანია გადავამზადეთ საკმაოდ ისეთი აქტიური ტრენინგი იყო 16 საათიანი და გამოიკვეთა საჭიროება კერძო მეწარმეების, რომ ქონოდათ ვებგვერდები. ანუ ვასწავლეთ როგორ გაეკეთებინათ პირობითად ამბობ Facebook გვერდები, Instagram გვერდები, შოპები, როგორ გაეშვათ რეკლამაზე თავიანთი პროდუქცია. თუმცა არ ქონდათ შემდეგ უკვე გვერდები, საიდანაც შეძლებდნენ ამ პროდუქციის, ასე ვთქვათ, რეალიზებას. დიახ. შესაბამისად, დავიწყეთ ფიქრი იმასთან დაკავშირებით, რით შეიძლება და დავხმარებოდით. გარდა იმისა, რომ ვებგვერდის, ასე ვთქვათ, განვითარება, ვებგვერდის პროექტის განვითარება დავიწყეთ და გადავწყვიტეთ, რომ 100 კომპანიისთვის უფასო ვებგვერდი გაგვეკეთებინა, ამის გარდა პლუს ვასწავლეთ, ვთქვათ, როგორ განეთავსებინათ თავიანთი პროდუქცია ქართულ სოციალურ ქსელებში, მაგალითად, ექსტრაჯეზე, ვენდუზე, ონოვზე და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე დავიწყეთ ამ პროექტის განვითარება, მასი ვებგვერდის პროექტის, რომლის ფარგლებში ზიაზმით ამ მიმართულებით თავად ბიზნესები და ძიდად რა ტიპის ბიზნესები არიან ამ დროისათვის ჩართული? ესე იგი, მიღება განაცხადების დასრულდა უკვე, ეხლა გადარჩევის ეტაპზე ვართ და 15 რიცხვისთვის უნდა მოვრჩეთ გადარჩევას. მიმართულებები არის აბსოლუტურად განსხვავებული, ანუ არის, ვთქვათ, მცირესაც, აი, ხელნაკეთი, ასე ვთქვათ, ნივთებით დაწყებული, ვთქვათ, აი, ბიჟუტერია, ჩანთები, ვთქვათ, შეიძლება იყოს ცხოველების, ასე ვთქვათ, ავეჯი, მსგავსი წვრილი-წვრილი საწარმოებიდან დაწყებული, ვთქვათ, შეიძლება იყოს ღვინის საწარმოები, ვთქვათ, შეიძლება იყოს კონკრეტულობის მიხედვით როგორ არჩევთ ამ, როგორ უნდა გადაარჩიოთ? ანუ პირველ რიგში ჩვენ რამდენიმე ინდიკატორი წინასწარ განსაზღვრეთ, რომლის მიხედვითაც შეიძლება და რომ შეგვერჩია 100 საუკეთესო კომპანია. და ესეთი იყო, ну, თავარი მიმართულება, ანუ ყველაზე მეტი ფულა რა შეიძლება. მეწარმეს ეს არის мотиваცია. მისი мотиваცია რამდენად ხედავს თავის საწარმოს განვითარებას რამოდენიმე წლის შემდეგ, თუნდაც 5 წლის შემდეგ, რა გეგმები აქვთ, რამდენად კარგად აქვს ჩამოყალიბებული გეგმები. ანუ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ იმის მიხედვით მიგვეცა კომპანიებისთვის შანსი, თუ დავინახავდით მათში, ასე ვთქვათ, მონდომებას, პოტენციალს და რეალურ სულს და არა უბრალოდ ამ შემთხვევაში. დიახ, და წინაპირობაც პროექტში ჩართულობის იყო ის, რომ აუცილებლად უკვე უნდა ქონოდეთ რაიმე სახის სერვისი ან პროდუქცია, ნაწარმოები. შეიძლება ეს არ ყოფილიყო დიდი მასშტაბებით, მაგრამ უნდა ქონოდეთ უკვე რაღაც აქტივობა განხორციელებული იმის გათვალისწინებით, რომ შეიძლება ჩვენ გვინდოდეს, რომ ახალ დამწყები მეწარმეებსაც დავეხმაროთ, მაგრამ ისე არ გამოსულიყო, რომ თქვა, შეიძლება დავხმარებოდით და შემდეგ უკვე შუა ეტაპზე გადაეფიქრებინათ ან შეეწყვიტათ აქტივობა. და სხვას დაეკარგა შანსი, ვისთვისაც უფრო შეიძლება და ეს მნიშვნელოვანი ყოფილიყო. თქვენ კიდევ რამდენიმე პროექტს ახორციელებთ, მათ შორის არის ცალკეული ბიზნესის ისტორიების წარმოჩენის ნაწილი და ევროკავშირთან ერთად პროექტი. აი, ამ შემთხვევაში მარტივი მისახვე ხოდრი არის, რა გახდა სამიზნე, ანუ რა ამოცანის გადაჭრა გინდოდათ, ამოხსნა გინდოდათ, როდესაც ერთის მხრივ ბრენდბუქის რაღაცა საწყის ეტაპზე მივიდა კომპანია და შემდეგ უკვე მომხმარებელთან უნდა გასულიყო კავშირზე და გაიყიდა პროდუქტი. დანარჩენების ამოსავალი წერტილი რა იყო? რა აკლია დღეს ამ? გეტყვით, ანუ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ რეგიონებში დავდივართ ხოლმე ხშირად, რეგიონში წარმომადგენლობა გვაქვს და ადგილობრივ მეწარმეებს ხვდებით, ვნახულობდით საკმაოდ საინტერესო კომპანიებს, რომლის შესახებ ჩვენ საერთოდ, ანუ, ინფორმაცია არ გვქონდა, სანამ არ მივედით და ფიზიკურად არ უნახეთ ან
ადგილობრივ დონეზე შეხვედრები არ გაუმართეთ. Ну а ესეთი საწარმოები შეიძლება იყოს მაგალითად ღვინის მარანი სამეგრელოში, რომელიც 12 ქვეყანაში ყიდის მაგალითად თავის ღვინოს. ამიტომ ასეთ ტიპის კომპანიებს, რომლებსაც არ ჭირდებათ პრინციპში სხვების ჩარევა და ასეთ შედეგებს აღწევენ, ჭირდებათ რამე დამატებით პროგრამები და დახმარება. ჭირდებათ და რატომ? ანუ არა მარტო მათ ჭირდებათ, ჩვენ გვჭირდება და ზოგადად ანუ იმ მეწარმეებს ჭირდებათ, ვისთვისაც ეს არის მამოტივირებელი, იმიტომ რომ თუ მე როდესაც მაგ რაღაცა გეგმა და ვუსმენ ადამიანს, რომელმაც ჩემზე წინ გაიარა საფეხურები, მიაღწია წარმატებას, პირობითად ვამბობ, თელავში, სოფელ კურდღელაურში აწარმოებს ყველს ადამიანს, რომელიც აშშში ყიდის შემდეგ უკვე ამ ყველს. ხო, ესეთი ისტორიების მოსმენა ძალიან საინტერესო არის სხვა დანარჩენი საზოგადოებისთვის და მეწარმეებისთვის და არის ძალიან მამოტივირებელი. ამასთან ამ კომპანიების ცნობადობაც თუ გაიზრდება ადგილობრივ ბაზარზე, რა თქმა უნდა, კარგი ექნება და შესაბამისად, ანუ ორი მიმართულებით საინტერესოა, ერთი თვით კომპანიის პოზიციონირებისთვის და მეორე მამოტივირებელია სხვა დანარჩენი მეწარმეებისთვის. ევროკავშირთან პარტნიორობაზეც მინდა კითხო და იმ პროგრამაზე, რომელიც მათთან ერთად არის შემუშავებული. რას წარმოადგენს ის და აქ რა ტიპის კომპანიებს აქვთ შესაძლებლობა, რომ მიიღონ დამატებით რესურსები? ეს პროექტი დაიწყო რამდენიმე თვის წინ და ითვალისწინებდა გრანტების მიღების შესაძლებლობას ბიზნეს ასოციაციებისთვის. რათა შემდეგ უკვე ადგილობრივი ბიზნეს ასოციაციები გაძლიერებულიყვნენ და შესაბამისად, ანუ უფრო გაძლიერებულები დახმარებოდნენ თავიანთ წევრ კომპანიებს. ანუ ეს პროექტი გულისხმობს ბიზნეს ასოციაციის და პლუს მათი წევრი კომპანიების ერთობლივ გაძლიერებას. და რამოდენიმე მიმართულებით არის ევროკავშირის კომპანიებთან დამეგობრების კუთხით, ტრენინგების ჩატარების კუთხით, ანუ გულისხმობს იმას, რომ როგორც ადგილზე მოხდება ევროკავშირის წევრი ქვეყნის წარმომადგენლების ჩამოსვლა, ისე პირიქით მოხდება ადგილობრივი მეწარმეების ევროკავშირის ტერიტორიაზე წასვლა და ტრენინგების თუ ბიზნეს შეხვედრების გამართვა იქ ადგილობრივ დონეზე და გულისხმობს ორი პარტნიორს შორის ესეთ ურთიერთობას. პირობითად ვამბობ, ესპანეთის აი სევილის პალატა შეიძლება დამეგობრებულიყო თქვათ საქართველოსი ბიზნეს ასოციაციასთან, ან თქვათ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი საფუძველი შეიძლება გახდეს და აღმოჩენებისიც. მე გისურვებთ, რომ უფრო მეტი აქტიურობა იყოს ბიზნესისგან, კიდევ უფრო მეტი შესახებ გაიგოთ თქვენს და მე ჩვენც ცხადია იმით, რომ გაუზიაროთ საქმიან მაყურებელს მათი გეგმების, ნაწარმის და პროექტების შესახებ. მადლობა იმით, რომ ვიყავით დილიდან ჩვენთან ერთად. მაგდა ბოლოთაშვილი სავაჭრო-სამრეწველო პალატის გენერალური დირექტორის მოადგილე გვსტუმრობდა საქმიან დილას ეთერში.